სტიქის შედეგად დაზარალებულმა ოჯახებმა აქცია გამართეს მარნეულის მერიასთან ადგილობრივები ხელისუფლებას გულგრილობასა და თანხების არამიზნობრივად განკარგვაში ადანაშაულებენ. დაზარალებულების თქმით რამდენიმე თვის წინ მოსულმა უხმა ნალექმა და ადიდებულმა მდინარეებმა მათი საცხოვრებელი სახლები და ეზოები დააზიანა. ადგილობრივები ამდრომდე ელოდებიან სტიქის შემდეგ გაცემული დაპირების შესრულებას ზარალის ანაზღაურებასთან დაკავშირებით. ამბობენ რომ ერთჯერადი დახმარება სტიქიიდან რამდენიმე დღეში მხოლოდ 15-მა ოჯახმა მიიღო. მარნეულის ადგილობრივ თვითმმართველობაში აცხადებენ, რომ სტიქიის საკითხის განსახილველად სპეციალური კომისია შექმნილია. საკითხის შესწავლა კი ამდრომდე მიმდინარეობს. ძალიან დავზარალდით. ისეთი ვითარება შეიქმნა, რომ ფანჯრის მინა ჩავამსხვრია და ამ გზით დავახწია თავის სტიქიას. მთელი სახლი დატბორილი იყო, რაც ვიშრომე წყალმა წამართვა. გულსადგენია, რომ არავინ დაინტერესებულა ჩვენი პრობლემით. როცა ვთხოვთ დახმარებას, გვეუბნებიან, სადაც გინდათ იქ წადით და ვისაც გინდათ მიმართეთ, ჩვენ არ გვეხებაო. ამა თუ არ ეხებათ, ვის ეხება? სად წავიდეთ? ჩვენ ორი სახლი გვაქვს, ერთი მთლიანად განადგურებულია. ახლა მეორე სახლს შევაფარეთ თავი, მაგრამ სამართალს ვითხოვთ. დაგვეხმარონ, აბა რაღა სახელმწიფოა თუ ასე მიგვატოვებს? ერთხელაც არ შეწუხებულან მოვიდნენ და ნახონ ჩვენი წყალწაღებული სახლები და კარმიდამო რა დღეშია. ისევ არ გვაქვს ბოლომდე გაწმენდილი შლამისგან. 19 წლის შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვი მყავს და მას ვუვლი. გაუსაზლი სიტუაციაში ვართ.